სატელევიზიო გადაცემა წუთის სოფელი მოგესალმებათ ძვირფასო ტელემაყურებლებო და მოგახსენებთ რომ ეს არის სატელევიზიო ეთერი სრულიად საქართველოს გვარების წინამძღოლთა დარბაზისა და უშუალოდ ამ გადაცემის ავტორი გახლავთ სრულიად საქართველოს გვარების წინამძღოლთა დარბაზის თავმჯდომარე ბატონი ირაკლი ბრეგვაძე. მე კი წამყვანი ვარ ამ გადაცემისა, ჟურნალისტი გოგიტა მელიქიძე. დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ძალიან საინტერესო და ქართველთა მიერ დიდად შეყვარებული წმინდანის შესახებ. ეს გახლავთ წმინდა ილია თესბიტელი, რომელიც ელია თესბიტელათაც მოიხსენება ებრაული ტრანსკრიფციის თანახმად, მაგრამ ქართველებისთვის ეს მაინც ილია და ილიას სახელს მივაგებთ პატივს და ეს პატივი ვრცლად არის, საკმაოდ ვრცლად არის განფენილი ჩვენს ქვეყანაში. ეს არა მხოლოდ ეხლა, არამედ ტრადიციული დამოკიდებულება აქვთ წმინდა ილია თესბიტელის მიმართ ქართველ კეთილმორწმუნე საზოგადოებას და ამ ყველაფრის შესახებ საუბარი გვექნება ჩვენთვის ძვირფას პიროვნებაზე, რომელიც ჩამობრძანდა ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიიდან, მამა იოანე ხეცურიანი, რომელიც დეკანოზის ხარისხში არის ჩემო ბატონო აყვანილი და იგი გახლავთ სწორედ წმინდა ელია თესბიტელის, ელია წინასწარმეტყველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი. მოусვინოთ მამაოს რამოდენიმე სიტყვით თვითონ წინასწარმეტყველის რაობის შესახებ და შემდეგ კონკრეტული კითხვებითა და კონკრეტული საუბრებით გვინდა პატივი მივაგოთ იმ დიდ ხსოვნას, რომელიც ხსოვნად საქართველოში განფენილია კუთხიდან კუთხემდე, როგორც იტყვიან და ყველა ქართველისათვის ძვირფასია სახელი წმინდა ელია წინასწარმეტყველისა, რამე თუ ის მარადიულად თანამყოფობს თავის მავედრებელ და თავის მლოცველ საზოგადოებასთან ერთად. მოგესალმებით, ღმერთმა დაგლოცოთ დიდი პატივითა და სიყვარულით მივესალმებით თქვენს გადაცემას, თქვენს მაყურებელს. წმინდა ილია წინასწარმეტყველის შესახებ ჩვენ უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, რომ დედამიწაზე მორწმუნე საზოგადოებას თუ კი უნდა რომ შეეხოს ილია წინასწარმეტყველის მადლს, რადგან ჩვენ ვიცით რომ ის ხორციელად ამაღდა ზეცად და მისი უდიდესი სიწმინდე, რომელიც დედამიწაზეა, ეს არის ხალემი, რომელიც დავანებულია სვეტი ცხოველში ღვთის მადლითა და ღვთის განგებით, ძველ ქართულში ესე მოიხსენიებენ მოსასხი. ესე ქვია იმ ხალემს, რომელიც ილია წინასწარმეტყველის მოსასხამი იყო და აი უდიდესი მადლი დედამიწაზე შეხება ილია წინასწარმეტყველთან არის არა მარტო ქართველი ადამიანებისთვის, არამედ მსოფლიო მართლმადიდებელი მორწმუნე საზოგადოებისთვის ხდება სვეტი ცხოველში, რომელიც ჩვენი ქვეყნის გულია, ჩვენი ქვეყნის სიწმინდეა. ეს დიდი სიწმინდე ჩამობრძანდა იერუსალიმიდან მეფე მირიანის მოღვაწეობის დროს, როდესაც წმინდა ნინომ ეს დიდი მადლი დადო საქართველოში, რომელსაც გაქრისტიანება ჰქვია და ამის შემდგომ ესე იგი იერუსალიმთან განსაკუთრებული ურთიერთობა ჰქონდა საქართველოს ქართველ მორწმუნე საზოგადოებას და ჩამობრძანდა ეს უდიდესი სიწმინდე, რომელიც დავანდა საქართველოს გულში, რომელსაც სვეტი ცხოველი ჰქვია. რაც შეეხება დღესასწაულს, ჩვენს ერში, ჩვენს თაობაში, ჩვენს ეპოქაში ეს დღესასწაული კიდევ და კიდევ უფრო დიდი რანგით აღინიშნება, იმიტომ რომ არის ერის მამის უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ანგელოზის დღე და რა თქმა უნდა ეს დღესასწაული კიდევ უფრო რანგში ამაღლდა. ოდითგანვე ისტორია გვაუწყებს, რომ ეს დღე არა მხოლოდ მორწმუნე საზოგადოებისთვის და არა მხოლოდ ეკლესიაში წირვალოცვით აღინიშნებოდა, არამედ საერო დღესასწაული იყო, იმართებოდა ერიზეიმობდა ამას. ერიზეიმობდა, იმართებოდა ტრადიციული შეხვედრები, სხვადასხვა კულტურული ღონისძიებები და ესე ეგებებოდა ილია წინასწარმეტყველის ხსენების დღეს, რომელიც ახალი სტილით 2 აგვისტოს არის სრულიად საქართველოში. ილიო, მართალ ხსანებთ მამაო, გაგახაროთ ღმერთმა, მადლობა ამ საინტერესო ექსკურსიისთვის. მამა იოანემ ბრძანა, რომ ხალენი, ანუ ძველ ქართული მოსასხამი თავისთავად ნიშანდობლივია, რომ ეს არის მოსასხამი. ჩანიშნული, რომ
მოსასხი საოცარი სიტყვა. არქაული სიტყვა მოსასხი, რომელიც იგივე მოსასხამი, რა თქმა უნდა. წმინდანის ნივთიერი მტკიცებულება, ანუ ნივთიერი სახე, ჩვენ ვიცით სხვაც, მაგალითად ფაჩუჩი ვიცით წმინდა სპირიდო ტრიმიფუნდელისა, სარტყელი ვიცით ღვთისმშობლისა, მაგრამ აქ არის ამასთან ერთად ჩვენ ვიცით რომ როდესაც წმინდანად შეირაცხება გვაქვს სათაყვანისცემო, სადაც უდიდესი მადლი და კურნებები აღესრულება, ეს არის მისი საფლავი, ან თუ ამოსვენებულია მისი ყოფილი განსასვენებელი და დღეს მისი სხეული, როგორც მამა გაბრიელის წმინდა სხეული ხორცნელად სამთავროს დედათა მონასტერშია დავძამდა და ასე შემდეგ სოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში და ილია წინასწარმეტყველი, რადგან მაღლდება ზეცად და ჩვენ ველოდებით იმ დიდ სიხაროს, რომელიც ილია წინასწარმეტყველმა უნდა გვიბოძოს, ეს ხალემი არის უკვე ერთადერთი ხელშესახები, ესეთი რამ წერია ერთ-ერთ ჩანაწერში, რომ მადლი ქრისტესი ილია წინასწარმეტყველიდან დატოვებული არის ხალებში, მოსასხში, რომელიც საქართველოშია დავანებული. ძალიან კარგი და ნიშანდობლივია ალბათ ის ფაქტი, რომ ეს არის სწორედ მოსასხამი და ეს მოსასხამი დარჩა მიწაზე რაღაც ნივთიერ მტკიცებად. მამაო ბრძანა ეხლა იგივე საფლავთან და სხვა სიწმინდებთან დაკავშირებით, რომელიც წმინდანთან არის დაკავშირებული, ყველაფერი მიწაც კი ჩამოაქვთ ეხლა იერუსალიმიდან და ის მიწაც კი ლოცვის ობიექტია და სიწმინდეთ არის მიჩნეული, რამე თუ უფლის ქალაქთან, უფლის სამყაროსთან, საუფლო სამყაროსთან არის შემხებლობაში ყველაფერი ეს და მორწმუნე ადამიანებს გვეძვირფასება ყველაფერი ის, რაც სიწმინდეს და რაც უფალთა, რაც უფლის მსახურებაში მყოფდა ესეთი განსპეტაკებულ წმინდანთა სახელებთან არის დაკავშირებული და მათ შორის ხალენი, რომელზეც ყურადღება იყო გამახვილებული. ჩვენთან ხშირად მობრძანდებიან სხვადასხვა ქვეყნიდან მომლოცველები და გქონია ესეთი შემთხვევა არაერთგზის, როდესაც მოლოცვა დაგვიწყია დედაქალაქში და ხვედრილვართ ამ სტუმრებს და დაგვიწყია სვეტი ცხოვლიდან ან თუ გინდა სხვა დიდი სიწმინდიდან, აი როდესაც აი ამ ადგილას ულოციათ და დაჩოქილი ღმერთს ევედრებოდნენ და ილია წინასწარმეტყველს რომ წამომდგარა ფეხზე უთქვამთ რომ აი სულ აწირო აღარაფერი ვნახოთო აი ამ სიწმინდისთვის ღირდა საქართველოში ჩამოსვლა საოცარი აღნიშვნა აი იმ დიდი მადლის და სიწმინდის ძალის რომელიც ჩვენთან დავანებულია. დიახაც. და აი ამ თემას განვავრცობ აი ამ კუთხით რომ ისტორიაში ცნობილია რომ ილია წინასწარმეტყველი ატაცებული იყო ცეცხლოვანი ეტლით, ცეცხლოვანი რაშებით იქნა ატაცებული ზეცად, მისი ნივთიერი მტკიცებულება, ანუ ნივთიერი საფლავი მიწაზე აღარ არის და ერთადერთი საგანი რომელიც არის ხალენი, მისი ხალენი რომელიც დარჩა და ეს ხალენი რომ დარჩა, შემთხვევით კი არ დარჩა, დაავიწყდა და ასე შემდეგ. არამედ იქ ზოგიერთ ხატში ასახულია ის იკონოგრაფიული წესიც, რომ ხალენს იხსნის მხრებიდან და აწოდებს დაბლა, ანუ ტოვებს ხალენს, ილია წინასწარმეტყველი მიწაზე ტოვებს ხალენს და ეს დატოვება არის ერთგვარი ისეთი სულიერი კავშირი იმასთან, რომ აი ეს ხალენი გამოხატავს იმ საგნობრივ არსს და საგნობრივ კავშირს წმინდა ელია წინასწარმეტყველთან, რომელიც ხალენთან არის დაკავშირებული. აღნიშნული წმინდა მამების ჩანაწერებში, რომ მადლი ღვთისა ილია წინასწარმეტყველში და მისიდან გამოსული ეს მადლი ღვთისა დატოვა ხალენის სახით დედამიწაზე ილია წინასწარმეტყველს. და დაუტოვა ეს თავის მოწაფეს, რომლის სახელიც იყო ელისე. ელისე ასევე წინასწარმეტყველი, ასევე წმინდანად აღიარებული და შერაცხული როგორც იტყვიან და თვითონ სახელიც ელისეც რაღაცა ქართული ლექსიკის თანახმად ამ სახელში ისმის ლოდინი, ელოდება, მოლოდინია, ელისე არის ერთგვარი სახე მოლოდინისა და მას შემდეგ რაც ილია წინასწარმეტყველი ამაღლდა ზეცად არის წინასწარმეტყველება იმისა, რომ ილია წინასწარმეტყველი მოვა დედამიწაზე კვლავაც ის სახიერად გამოჩნდება, ეს იქნება უკანასკნელ ჟამს, ანუ ქრისტეს მეორედ მოსვლის წინამორბედად იქნება ყველაფერი ამისა და ილია წინასწარმეტყველის მოსვლას ექნება შემდეგი სულიერი დანიშნულება. ის იქადაგებს და განამტკიცებს საზოგადოებას რწმენაში. და აი ეს მოსვლა, ეს გარკვეული ბოლოდინია და ილია წინასწარმეტყველი, როგორც იოანე ნათლისმცემელმა განკაფა გზა ქრისტეს მოსვლისა, როდესაც
მისი ქადაგებით ამზადებს სამყაროს კაცობრიობას, რომ მასზე უპირატესი მოვა, ესევე ილია წინასწარმეტყველი მოამზადებს თავისი მოსვლით მეორედ მოსვლასთან აქტიურად ძიმე მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს ბოლო ჟამის აღწერა ჩვენ ვიცით ახლა ამაზე არ ვისაუბრებ ძიმე სულიერად დამძიმებული ადამიანების გონებას სულსა და გულს მოამზადებს ქრისტეს მოსვლისათვის. გაგახაროთ მერთვა ეს დიდი ნუგეშია და დიდი მეოხება ეს და ეს მოლოდინი ელისეს სახელშიც არის გაცხადებული და ეს სახელი როგორც იტყვიან მოსდევს მოლოდინად და ერთგვარ მზაობად იმისა რომ ჩვენ კვლავაც მოგვიწევს შეხვედრა წმინდა ილია წინასწარმეტყველის სახელთან და ის მეოხი იქნება ჩვენი საზოგადოებისა და კაცობრიობისა. ჩანაწერები ჩვენ ახლა დღეს ილია წინასწარმეტყველის ცხოვრებას არ საუბრობთ და არ ქადაგებთ ეს ალბათ ყველა ქართველმა გულზე აქვს დაწერილი და ყველა მიცისად ვეხებით ისეთ ფაქტებს რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია არის ჩანაწერები რომ ქართველი მეომრები ბრძოლის წინ როდესაც გადიოდნენ განსაკუთრებულად ევედრებოდნენ წმინდა მეფეებთან კათალიკოსებთან ერთად ილია წინასწარმეტყველს რადგან ილია წინასწარმეტყველი იყო შეუპოვარი მებრძოლი და ის იბრძოდა სიმართლისათვის და ეს სიმართლე რა იყო ოდითგანვე ქართველი ადამიანი იბრძოდა სამი მიმართულებით სამი რამის დასაცავად მხოლოდ ეს იყო საკუთარი რწმენა ეს იყო ქვეყნის ტერიტორიული ერთიანობა და ეს იყო ოჯახისა და დიაცის სიწმინდე. სწორედ არასოდეს ქართველ კაცს არ გონია მიზნად რომ სხვისი ტერიტორიები დაეპყრო, სხვისი სარწმუნოება შეებილწა და ჩვენ სარწმუნოებაზე מחვილით გადმოეყვანა ვინმე რწმენის მოსაპოვებლად და არასოდეს სხვისი ოჯახის სიბილწე არ გონია მიზნად. სულ დასაცავად იბრძოდნენ და ეს იყო სამართლიანად ბრძოლა იმ ჭეშმარიტებისათვის, რომელსაც ღვთის მადლი და ღვთის წყალობით მოპოვებული ისტორია ჰქვია და ამ ისტორიას სწორედ განსაკუთრებულად იცავდა ილია წინასწარმეტყველი და ამის უდიდესი ფაქტებია თუ როგორ იცავს ის სარწმუნოებას ქურუმების და სხვადასხვა უშჯულო მეფეების წინაშე და თუ რა საოცრებები ხდება იქ ეს უკვე ძალიან შორს წაგვიყვანს და ამიტომ ქართველი მეომარი არის ჩანაწერები რომ განსაკუთრებულად ილია წინასწარმეტყველს ევედრებოდა ამ სიმართლის დასაცავად და სიწმინდის დასაცავად. ძალიან კარგი გვეწეოდეს სწორედაც წმინდა ილია წინასწარმეტყველის მადლი და მისი მფარველობის ძალა არ მოუშალოს საქართველოს ღმერთმა და დავკონკრეტდები რომ აი ამ ძვირფას სახელთან და აი ამ დიდ სიწმინდესთან არის დაკავშირებული ჩვენი ეპოქა, ჩვენი დრო და უშუალოდ ის ეპოქა, რომელსაც ჩვენ პატრიარქი ილია მეორის ეპოქას უწოდებთ. ეს მართლაც ეპოქად იქცა უკვე ნახევარ საუკუნეა თითქმის პატრიარქობის ჟამი უდგას საქართველოს აი ამ დიდი სულიერი წინამძღოლისა და გამოვიერეთ შეიძლება ითქვას საოცარი პერიოდები, რომელზეც აღარ დავკონკრეტდებით და აღარ განვავრცობთ, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ერმა სწორედ მისი პატრიარქობის ჟამს გამოიერა დიდი იმპერიის ნგრევის, დიდი განადგურების, დიდი რბევის პერიოდი და გამოიერა ისე, როგორც შეძლო რომ გამოიერა. ჩვენ შეიძლება კიდევ უფრო უკეთესად გვინდოდა, მაგრამ რისი ღირსიც ვართ, რაც რისი წყალობის ისიც მიმღებიც ვიყავით, გამოვიერეთ ისე და გამოვიერეთ სწორედ ჩვენი პატრიარქის ესეთი ლოცვით და მისი უპირველესი იერარქიული წინამძღოლობით. მინდა დაუბრუნდე აი ამ ფაქტს, რომ შემთხვევითი არ არის, რომ პატრიარქი აი ამდენი წლის განმავლობაში ეწევა აი ამ მძიმე ჯვარს, პატრიარქობის მძიმე ჯვარს. ჩვენ საკმაოდ რთული ისტორიის მქონე და რთული სტრუქტურულადაც რთული ერი ვართ, რამე თუ საქართველოში მართლობისა და საქართველოში სიყვარულის მოპოვება, როგორც შეიძლება ერთი სიტყვით იოლი იყოს, ასევე ძალიან ძნელია მისი შენარჩუნება, ძალიან ძნელია ამ ჯვარის ტარება და სწორედაც ეს მძიმე ჯვარი, სიყვარული თავისი ერის სიყვარულის ჯვარი ატარა პატრიარქმა და ატარებს დღემდე და კიდევ დიდხანს ატარებინოს მას და ეს
ფაქტი რომ ის მის სახელს ატარებს ჩვენთვის ძალიან ისეთი ნიშანდობლივი ფაქტია და ბევრის მთქმელია. მინდა ამ კუთხით საუბარი გააგრძელოს მამა იოანემ, რომელსაც საოცრად საინტერესო დამოკიდებულება აქვს ყველაფერი ამის შესახებ და ჩვენ ერთ-ერთი საუბრის დროს მამა იოანემ იქადაგა ყველაფერი ამის შესახებ და იმდენად შთამბეჭდავი იყო ეს ქადაგება, რომ მე მახსოვს ფეხზე წამომდგარი დარბაზი როგორ უკრავდა ტარს ამ ქადაგებას და როგორი მადლიერებით და მე თვითონ ხალხმა ითხოვა რომ მამა იოანე მოიწვიეთ ტელევიზიაში და მამა იოანე მისაუბროს პატრიარქისა და ილია წინასწარმეტყველის შესახებ, აი ამ სახელების თანხვედრა შეხვდნენ ეს სახელები ერთმანეთს და აი ამისი მოსწრეთ ვართ ჩვენ დღეს. კბილ და ბრძენ უწმინდესზე, ილია წინასწარმეტყველზე საუბარი არ შეიძლება დავიწყოთ ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტით. მისი მამა უწმინდესის გიორგი და დედა ნატალია ეს ოჯახი, ეს წმინდა ოჯახი დადიოდა და მრევლად ითვლებოდა და დადიოდა ილია წინასწარმეტყველის ტაძარში. ხო, საოცარია, მე ეს არ ვიცოდი. პატრიარქი პატარა ბრძანდებოდა, ჩვენ ვიცით პატრიარქს ირაკლი გერის სახელი, ეს ერეკლე მეფის საპატივცემულოდ დაარქვეს. პატარა ირაკლის ზოგადად ამ წმინდა ოჯახში თუ რაიმე ხდებოდა, ყოველივე იყო დაკავშირებული ღვთის დიდებასთან. გიორგის პატრიარქის მამას ასევე ჰქონდა სახლში მცირე სამლოცველო ტაძარი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სადიდებლად. ცნობილი გადმოცემა არის, რომ როდესაც დადგებოდა ოჯახი სალოცავად და შემდგომ ბავშვებს დალოცავდა და ბავშვები დაიძინებდნენ, ბავშვები ხედავდნენ ამას ჩუმად, რომ საქართველოს დიდების ხატთან რამდენი წმინდანიც არის იქ გამოსახული, ყველა წმინდანს სათითაოდ მეტანიას უკეთებდა პატრიარქის მამა და ესეთ წმინდა და დიდ ოჯახში იზრდებოდა პატარა ირაკლი, ჩვენი პატრიარქი. ამ ოჯახს წინ მიუძღვის ის საოცარი მადლიანი ისტორია, ჩვენ ვიცით რომ ღუდუშაურები, შიოლა ღუდუშაური, ეს იყო დიდი პიროვნება, რომელიც ისტორიული პიროვნება საუკუნეში ცხოვრობდა და მოღვაწეობდა და მისი დედა, რომელსაც მეფიანთ ქალს უწოდებდნენ, ეს იყო, როგორც გადმოცემა მოგვითხრობს, ბაგრატიონი და ის სწორედ იქედან იწყება იმ მადლიანი სისხლის ჩქეფვა, რომელიც ჩვენს უწმინდესში არის ჩადებული და შემდგომ მრავალი ოჯახი, თაობები გახდნენ შიოლაშვილები, შიოლა ღუდუშაურის საპატივცემულოდ, რადგან ვარათექცად წინაპრის სახელი. ეს დიდი პიროვნება და ესეთი მადლით სახე იყო პრაქტიკულად უკვე ჯერ კიდევ ეს ოჯახი, როდესაც გიორგი და ნატალია ესე ზრდიდა თავიანთ შვილებს, უკვე სახე იყო მომავალი ქართული გაბრწყინებული ეკლესიის და როგორ იყო სახე. აი მაგალითად ვთქვათ, ერთი მაგალითი, რომ აი წინა დღეს, წირვის წინა დღეს დედა ნატალია, პატრიარქის დედა ამზადებდა ტრაპეზს მეორე დღისთვის, ყველა სამოსებს მოამზადებდა, გადაფენდა, რომ დილით ჩვენ ვიცით რომ წირვის წინ ყოველთვის განსაკუთრებით იბრძვის ბოროტი და რაღაც ესე იგი შფოთი მოდის, ეს შფოთი არ ყოფილიყო, ყველა ბავშვი თავის გამზადებული სამოსით შემოსილიყო, წირვის შემდგომ მოსულიყვნენ ყველას ერთად ოჯახში ეტრაპეზად. აი აქედან იწყება უკვე ზუსტად იმ გაბრწყინებული ეკლესიის სამრევლოს სწორი გზით ჩამოყალიბება, როდესაც ჯერ კიდევ პატრიარქი იყო პატარა ირაკლი და ესე იგი ერთი ესეთი მდგომარეობა არის, როდესაც განსაკუთრებულად მოეფერებოდნენ ბავშვებს, გულში ჩაიკრავდნენ მამა, დედა, ქალბატონი ნატალია კობაიძე გვარად და ერთხელ ირაკლის ჩახუტება გამორჩა, დაავიწყდა, ან შეიძლება მისი სულიერებაც იცოდა და ბოლოსთვის მოიტოვა და ირაკლიმ უთხრა პატრიარქმა ესეთი რომ დედა მე არ ჩამხუტები ხარო და ჩაიკრა გულში და უთხრა რომ შენ ხომ ჩემი ოქრო ხარ და უწმინდეს დღემდე ეს სიტყვები უყვარს და განსაკუთრებულად ვინც უყვარს ადამიანი და ვისაც უნდა რომ ნუგეში მისცეს მას გულში ჩაიკრავს და ეუბნება რომ შენ ხომ ჩემი ოქრო ხარო. ესეთი ძალიან კარგი ფაქტია. ჩვენი უწმინდესის მოღვაწეობა
მოღვაწეობაზე საიდან შეიძლება საუბრის დაწყება თუ არა როდესაც სვეტი ცხოვლის ტაძარი და სხვა ტაძრები სრულიად ცარიელი იყო, როდესაც უწმინდესის აღსახდრება ხდება 10-ოდე კაცი დადიოდა თვით პატრიარქების წირვებზე, რადგან იყო ძალიან მძიმე პერიოდი, ჩვენ უნდა გავიხსენოთ ასევე მის წინა პერიოდი, თუ რა პერიოდი იყო ეს იყო რომ მღვდლობა სირცხვილად ითვლებოდა, მღვდლებს მიდიოდნენ გაჭირვებულ მდგომარეობაში აქცევდნენ და ამ გაჭირვებულ მდგომარეობაში ჩაგდებული მღვდელი და მღვდლის ოჯახი მეუღლეებთან საუბრითაც კი იწყებდნენ მღვდლებსაც, რომ ეუბნებოდნენ, რომ ოღონდ მღვდლობას დაანებე თავი და თანამდებობას მოგცემ და ესე დაცინვით ცხოვრებას, ესე სიღარიბეში ცხოვრებას, ფუფუნებაში აცხოვრე შენი ოჯახი, როგორი საცდურები იყო. ჩვენ ვიცით კიდევ მანამდე პერიოდი, რომ თვით ხრუშოვი ესეთ სიტყვას ავრცელებს, რომ ბოლო მღვდელსო გალიაში ჩავსვა, ქალაქებს, სოფლებს და დაბებს შემოვატარებ და ისე განახებთ დამცირებულს, დაკნინებულსო. აი ესეთი პერიოდი გავიარეთ ჩვენ, ტაძრები იყო სრულიად დაცლილი, 48-მდე იყო დარჩენილი მოქმედი ტაძარი, რომელიც დღეს 1500-ზე მეტ რიცხვს აღემატება. მოქმედი ტაძრები, მონასტრები 40-მდე სასულიერო პირი იყო და სასულიერო პირების ასევე თითქმის 2000-მდე არის გაზრდილი მოღვაწე მამები, დედები და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი არის პატრიარქის დამსახურება და აი პატრიარქი იწყებს ამ ცარიელი ტაძრებიდან მოღვაწეობას, ტაძრები რომლებიც იყო გადაკეთებული აბანოებად, კინოთეატრებად, საწყობებად, სპეციალურად ამაღლებული ადგილი, მათმა იცოდნენ ძალიან კარგად, რომ ეს იყო წმინდათა წმინდა, ანუ საკურთხეველი ახალი აღთქმის და სპეციალურად იქ იყო განყოფა გაკეთებული და ერთ მხარეს კაცების აბანო ჰქონდათ, მეორე მხარეს ქალების აბანო, საკურთხევლის ადგილად წარმოიდგინეთ და ესეთი შეურაცხყოფილი იყო ეკლესია და ესე იგი უფალმა პატრიარქის მადლით აღადგინა როგორც გარდაცვლილი ლაზარე, რომელიც ყროდა, როგორც გადმოცემა მოგვითხრობს, ესე დღეში იყო ქართული ეკლესია იყო მედიცინის თვალსაზრისით რომ თქვათ უმძიმესად აპარატზე შეერთებული რეანიმაციაში მყოფი ქართული ეკლესია და პატრიარქი მოდის და უცებ ივსება ტაძარი, ივსება სვეტიცხოვლის ეზო განათლებული ძვირფასი საზოგადოებით და ეს ყველაფერი იყო ზუსტად ილია წინასწარმეტყველის მადლით, უფლის მადლით დაშვებული, რომ ერმა იგრძნო, რომ რაღაც ახალი ეპოქა იწყებოდა, გამოცოცხლების, სიხარულის, ღმერთთან დაბრუნების ეპოქა იწყებოდა, ეს იგრძნო ერმა და ადამიანები მოაწყდნენ პატრიარქის სიტყვის მოსმენა, მათთვის იყო უდიდესი და ისინი ეკლესიას მოაწყდნენ და ნუგეში იპოვეს ეკლესიაში და ჩვენ ვიცით რომ 88 წელს ძალიან მნიშვნელოვანი რამ ხდება, რომ მცხეთიდან სასწავლებელი, სასულიერო სასწავლებელი გადადის თბილისში სიონის ტაძარში და იხსნება გრანდიოზულად ეს სასწავლებელი და ასევე აღდგა გელათის სასულიერო სემინარია და აკადემია და ასევე მეცნიერებათა აკადემია, რომელიც უდიდესი მადლია ჩვენი ქვეყნისთვის და ეს გახდა სამჭედლო იმ მომავლისა, რომელიც არის ქრისტეს ნათლით შემოსილი მომავალი. ჩვენ უნდა გავიხსენოთ აუცილებლად, რომ ტაძარში სტიქაროსნებიც არ იყვნენ, სულ მთელს ქალაქში იყო 5-ოდე სტიქაროსანი და ეს სტიქაროსნები იყვნენ ეროვნებით რუსები და პატრიარქი პრაქტიკულად იწყებს მომზადებას არა სასულიერო დასის კურთხევისთვის, ჯერ პირველ ეტაპზე, არამედ რომ ჯერ მრევლობისთვის მოამზადოს ადამიანები, ჯერ სტიქაროსნებისთვის მოამზადოს ადამიანები და იწყებს პატრიარქი აი ესე ნულიდან და იწყება საქართველოს ეკლესიის აღორძინება, იწყება
უამრავი სხვადასხვა ესე იგი დღესასწაულის ჩამოყალიბება ჩვენ უნდა გავიხსენოთ რომ პატრიარქის ხელში რამდენი წმინდანია შერაცხული რას ნიშნავს ეს ადამიანები კი წმინდა ცხოვრობდნენ წმინდანები იყვნენ მაგრამ ამას ჭირდება სულიერი მეცნიერებათა საბჭოები შეკრებები რომ ეს დადგინდეს რომ ეს თანთქას მიწამ გადაიფხიკოს ეს ყველაფერი და იწყება წმინდანად შერაცხვები რომელი ერთი ჩამოთვალოთ ალბათ არც ერთ წმინდანს არ ვიტყვი ვინმე რო არ გამომრჩეს უამრავი დიდი წმინდანები ირაცხება პატრიარქის ხელში წმინდანად და 90 წელში როდესაც ავტოკეფალია აღიარდა ჩვენი ეკლესიის ეს იყო უდიდესი სიხარული და იწყება კურთხევები იწყება მღვდელმთავრების გამორჩევა რომ არა წმინდა სინოდი ესეთი მადმოსილი ყველა წმინდა სინოდის წევრი არის ის მოციქული რომლებიც ქრისტეს გვერდში დაუდგნენ სიტყვის გასავრცელებლად აი ესე რომ არა პატრიარქის გვერდში ესეთი ბრძენი წმინდა სინოდი მოღვაწე წმინდა სინოდი არ იქნებოდა ეს გამწყინვება ეს თვით პატრიარქის სიტყვებია და დაიწყო ახალგაზრდა სასულიერო პირების კურთხევა რომლებიც უკვე იწყებენ სასულიერო სემინარიით და აკადემიით და ხდება ესე იგი ქართულად ითარგმნება ბიბლია თანამედროვე ენაზე ითარგმნება პირველად ბიბლია პატრიარქის ხელში იხსნება სკოლები იხსნება უნივერსიტეტები საპატრიარქოს საავადმყოფოებები სადაც დღესაც ყველაზე მეტი გვერდში დგომით ყველაზე მეტი უანგაროთ რომ სვამენ შეკითხვას რომ ხშირად ხვდება ჩარჩოში რომ სად მიდის ეს მილიონები რომელიც საპატრიარქოს აქვს საპატრიარქო ინახავს უამრავ სამშობიაროს საპატრიარქო ინახავს უამრავ კლინიკებს შექმნილია ჯგუფები რომლებიც უპატრონო მოხუცებულებს უვლიან სახლში მიდიან ჯგუფები პატრონობენ არის უამრავი სკოლები შექმნილი სხვადასხვა ტარდება უდიდესი კვლევები არის შექმნილი საპატრიარქოს ტელევიზია ჩვენ ეს ხო ყველაფერი უნდა აღვნიშნოთ რადიო საპატრიარქოსი რომელიც აფხაზეთშიც კი აშუქებს თავის სიტყვას ღვთიურ სიტყვას და აი ეს დიდი ღვაწლი უწმინდესის ერთ დღეში და ორ დღეში არ მოპოვებულა უწმინდესმა ეს ყველაფერი დიდი მოთმინებით დიდი ესე იგი თავდაბლობით მოიტანა ჩვენამდე იყო პერიოდი როდესაც პატრიარქს მიმართავდნენ ბატონო ილია როდესაც პატრიარქს არ თვლიდნენ ერის მამად მეტი ჩვენ გვაქვს ინფორმაციები რომ პირველ წლების პერიოდში როდესაც პატრიარქი იყო 3-5 წლის მანძილზე სხვადასხვა ქალაქებში ტირში ეკიდა პატრიარქის ფოტო დამცინავად და ვინც ეს ტურისტი იყო თუ ვინც იყო ვინც გაარტყამდა საჩუქარს ჩუქნიდნენ და აი პატრიარქმა აქ ეს ყველაფერი არა სიძულვილის წილ პასუხობდა ისევ სიმკაცრით და არა სიძულვილის წილ სიყვარულით პასუხობდა დაცინვის წილ ზრუნველობით პასუხობდა და აი ესე მოდის ჩვენი ეკლესია რომელიც იწყებს მართლაც გაბწყინებას და დღეს ეს ეპოქა რომელიც ჩვენი ეპოქა არის ბედნიერი ეპოქა პატრიარქმა ახალი ერა შექმნა და უწმინდესმა ყოველივეს ესე იგი ავტოპორტრეტად შექმნა სამების საკათედრო ტაძარი და არა მარტო სამების ტაძარი აი რეგიონებში რო ჩახვიდეთ ყველგან აღდგა უდიდესი ისტორიული სიწმინდეები მაგალითად ქუთაისი ბაგრატის ტაძარი რომელიც მიწასთან იყო გასწორებული და პატრიარქის ლოცვა-კურთხევით აღდგა ბაგრატის ტაძარი ჩვენ უნდა გავიხსენოთ ის დიდი მშენებლობები რომელიც არის მახათასთაზე ზუგდიდში ვიყავი ამას წინათ ჩასული და ჩვენ ნახეთ საოცარი ტაძარი საკათედრო ტაძარი რომელიც მეუფე გერასიმეს წინამძღოლობით აშენდა ეს ერა უკვე ეპოქაა შექმნილი ჭიათურაში ვიყავით ამის წინ სადაც აშენდა საკათედრო ტაძარი გაჭირვებულ ქალაქში ვიცი ჩვენ რა შაუბნელი პერიოდი გამოიარა ჭიათურამ და ულამაზესი ტაძარი ესეთი ტაძრები არის აშენებული ყველა კუთხეებში ეს ყველაფერი მოხდა იმ ღვთის საზოგადოების შექმნით პატრიარქმა ღვთის საზოგადოება შექმნა ერთ-ერთ ჩანაწერში წერია პატრიარქის ქადაგებაში რომ ქართველმა კაცმა ყველაზე დიდი რაც შექმნა ეს არის მოსიყვარულე და მზრუნველი გული
აი ეს შეიქმნა ადამიანებში და ამ ადამიანებმა მღვდელმთავრების წინამძღოლობით, სასულიერო პირების წინამძღოლობით უკვე შექმნეს ეს ახალი ეპოქა, რომელიც გაბწყინების ეპოქა. ჩვენ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ გვირგვინი ამ ყველაფრის. ეს არის პატრიარქის ნათლულები. დღეს 60,000-მდე ნათლული ყავს უწმინდეს. არის სხვადასხვა კვლევები ჩატარებული და აი ოჯახები აღნიშნავენ, ჩანაწერებია ამისი. პირდაპირ ქადაგებენ ოჯახები, მრავალი ათასობით ოჯახი, რომ შვილიანობა შეწყვეტილი ჰქონდათ. და როდესაც მათმა გაიგეს, რომ მათი შვილის ეს მესამე შვილი იყო თუ მეოთხე შვილი მათთვის და ისე მესამე შვილიდან ყველა შვილი ჩემი მეხუთი შვილი მყავს. ჩემ ოჯახში 3 შვილია პატრიარქის ნათლული და ჩემ შვილებს, ჩემს ოჯახს დღეს თუ რამის არ ეშინია, ზუსტად იმ ნათლია მირონობის მადლით არ ეშინია და ოჯახებმა, რომლებსაც შვილიანობა შეწყვეტილი ჰქონდათ, აი იმ ნათესაობის მადლით, იმ ნათესაობის სიხარულით, რომ უწმინდესი მირონი იქნებოდა ოჯახის, განაგრძეს შვილიერება და 1, 2, 3 შვილი კიდევ დაიბადა ამ ოჯახებში და დღეს 60,000-მდე ნათლული ყავს უწმინდეს. რომელ ერთ ღვაწლზე ვისაუბროთ? უწმინდესმა შექმნა ეპოქა, როდესაც არის წინასწარმეტყველება, ჩვენ ხვდება, რომ ბოლო ჟამს ივერია განსაკუთრებით დაიცავს ქრისტიანობას და ივერიის გამწყინება დაიწყება და მე ვთვლი, რომ ეს გამწყინება უკვე ამ ყველაფრის ფონზე, ამ მძიმე გლობალიზაციის ჟამს, რაც ხდება 21 საუკუნეში, ყველა კუთხიდან საცდურია, საქართველოში დაწყებულია. გაგახაროთ ღმერთმა იცოცხლეთ მამაო, ძალიან საინტერესო იყო ეს ჩამონათვალი, რომელიც თქვენ ბრძანეთ და მე მინდა გითხრათ ჩემი განცდა ამისა, რომ ყველა იმ ჩამონათვალზე, რომელზეც თქვენ გაამახვილეთ ყურადღება, კონკრეტული საქმეები, როგორც თქვენ ცნობიერებაში ამოტივტივდა და კიდევ ერთხელ გავიხარე იმ დიდი მასშტაბით და იმ დიდი ფორმით სულიერებისა, რომელიც საქართველოში არის დღეს და ამას რა თქმა უნდა მოწინააღმდეგეც ყავს და არაკეთილ მოსურნეც ბევრია, მაგრამ საზოგადოება როგორც ასეთი მომზადებულია საუფლოდ, საზოგადოება მზად არის იმისთვის, რომ საუფლოდ გახსნას თავისი გულის კარი და იქ სადაც გულის კარი იხსნება, მერე იქ მოწყალებაც არის, იქ დანდობაც არის, იქ სიყვარულიც არის, იქ ავადმყოფზე ზრუნვაც არის, ბავშვზე ზრუნვაც არის და აი ეს არის ქრისტიანობა და საერთოდაც იქნებ ეს არის ცხოვრება, რისთვისაც ადამიანები ვართ ამ ქვეყანაზე მოსული და სწორედაც ეს ცხოვრება, სწორედაც ეს ქრისტიანობა გვასწავლა პატრიარქმა ილია მეორემ, რომლის სახელსაც უკავშირდება მთელი ეს ეპოქა და ვთქვი და კვლავაც გავიმეორებ, რომ ამ ეპოქას ქვია და კიდევ უფრო მკაფიოდ დაერქმევა პატრიარქი ილია მეორეს ეპოქა. აი ეს ეპოქა სავსეა მისი მადლით, მისი ლოცვით და მისი კეთილგანზრახულობით, რომელი კეთილგანზრახულობაც კურთხევის სახით სრულდება და მოდის. ჩვენ აუცილებლად ამ დიდ ეპოქაში უნდა გავიხსენოთ სოფლიოში უდიდესი მძიმე და ტრაგიკული დღეები, ეს არის პანდემიის ჟამი. მართალზარეთ კი. როდესაც სოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში დაიკეტა ყველაფერი, მათ შორის მართლმადიდებლურ ქვეყნებში იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ ეკლესიებში რომ არ გავრცელდეს ეს მძიმე დაავადება, იზოლირებული იყვნენ ეკლესიისგან ხალხი. დღესასწაული დროს განსაკუთრებით დიდ დღესასწაულებზე ყოფილიყო აკრძალვა იმისა, რომ ეს ხალხი დაცულიყვნენ და არ ყოფილიყო ამ პანდემიის გავრცელება, მათ შორის ჩვენ უნდა გავიხსენოთ, რომ ათონის მთის გზაც კი ჩაიკეტა, ათონის მთისკენ მიმავალი ადამიანების გზა და ჩვენმა უწმინდესმა იტვირთა ერთად ჯვარცმა. ჩვენმა უწმინდესმა როდესაც თქვა, რომ ტაძრები არ დაიკეტება და მაშურათა და ტვირთმძიმეთათვის ტაძარი იქნება სულ ღია და ჩვენს ტაძრებში ჩატარდება საღვთო მსახურებები. ეს არ იყო ნათქვამი იმის ფონზე, რომ პატრიარქი ამაში გულისხმობდა მაგალითად პირდაპირ მნიშვნელობით, რომ ეს დაავადება ვინმეს არ გადაედებოდა ან ასე შემდეგ. ჩვენა პატრიარქი წავიდა ჯვარცმაზე. თუ გინდა ერთი ლიტურგია, თუ გინდა ერთი აღდგომის, შობის დღესასწაულის მსახურება, თუ სხვა მსახურება, თუ გინდა ყოფილიყო სიკვდილის ფასი,
დედა ეკლესიის კარი არ უნდა დაკეტილიყო მაშურათა და ტვირთწიმეთათვის და ყველაზე საინტერესო რაც აი ცრემლებს მაყენებს ყოველთვის თვალზე ამაზე საუბარი რომ პატრიარქმა აი ჩვენ ვახსენეთ ღვთის საზოგადოება პატრიარქმა საქართველოში მოამზადა ზუსტად ღვთის საზოგადოება რომელიც საზოგადოებაც გაჰყვა პატრიარქს ამ გზაზე და მეტიც ისეთი ადამიანები მე ამ პერიოდს შევადარებდი 100,000 მოწამის პერიოდს ჩვენ ვიცით რომ 100,000 მოწამე როგორ ეწამა ქრისტეს სიყვარულისთვის დედებიო ჩანაწერი გვიამბობს რომ კაბის კალთას აფარებდნენ თუ რა ხდებოდა მტკვარში როდესაც თავებს აცლიდნენ და მტკვარში ყრიდნენ ჩვენს დიდ მოწამეებს შვილებს რომ არ ენახათ და რომ არ შეშინებოდათო და იქ ყველა აღსარებელი და მაზიარებელი არ იდგა ქუდზე კაცი ღვთისადიდებლად როდესაც ითქვა ეს სიტყვა რომ ღვთისმშობლის ხატი უფლის ხატი არ უნდა შეურაცხყოფილიყო მთელი იდეოლოგიით მაშინ გამოვიდა ყველა ადამიანი შეიძლება ვიღაც უბანსაზე და მდგომიც იყო იქ და არ იყო იქ აღსარებელი მაზიარებელი მაგრამ როცა ერს დაჭირდა ქართველი კაცის გენში არის ის სისხლი ის ძარღვი ჩქებს რომელიც არის თავდადების სისხლი და ძარღვი და გამოვიდა მთელი ერი უშიშრად და 100,000 მოწამე მიიღო ზეცამ და საქართველო და აი სწორედ ეს მონაკვეთი იყო ეს მდგომარეობა არის აქ როცა პატრიარქი ამბობს რომ არ დაიკეტება ტაძრები და ჩვენ ქრისტეს კარს არ მიუხურავთ და გამოდის ერი უდრტვინველად ხალხი ჩემო ძვირფასო გადიოდა 10, 12, 15 კილომეტრს ფეხით რომ ტაძარში მოსულიყვნენ შობის დღესასწაული იყო თუ აღდგომა იყო თუ სხვა ლიტურგიები იყო თქვენ იცით შეზღუდვა იყო 9 საათის მერე მაგრამ ტრანსპორტი ვერ მოძრაობდა ფეხით მოდიოდა ადამიანები ზოგიერთი ისეთი სახე მოდიოდა მშვიდობის დროს ეკლესიაში რომ ვერ არხეხებს სხვადასხვა მიზეზების გამო მოსვლას მოდიოდნენ და აღსარებას ამბობდნენ ქრისტეს სისხლს და ხორცს ღებულობდნენ საპატრულოს ბიჭები იდგნენ ამ ყველაფერს აკონტროლებდნენ იქ რაღაც დისტანციები უნდა ყოფილიყო ისინიც კი ჩართული იყვნენ მათში ჩქებდა ის ქუდმოხთილი იდგნენ ამ მიკროფონებში ჩართულ მსახურებებს უსმენდნენ და მე მახსოვს როცა ჩემთან მოდის ერთ-ერთი პატრული რომელიც თავის მორიგეობას ასრულებს რომ და მამაო არასოდეს აღსარება არ მაქვს ნათქვამი და შეიძლება რომ აღსარება ვთქვა და ვეზიარო და მართლაც გულწრფელად თქვა აღსარება და ყველანაირი დაყოვნების გარეშე რადგან ეს იყო საომარი მდგომარეობა ვაზიარეთ ეს პატრულის ბიჭი იმ მსახურებაზე და ესე ერი ყველა გაყვა პატრიარქს უდრტვინველად იყო რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით წინააღმდეგობები რომ კუბოებს გამოიტანთ ეკლესიიდან და სხვადასხვა ესე იგი კრებულები ამაზე განგვიკითხავდნენ მაგრამ ძირითადი მასა 90% მინიმუმ პატრიარქს გაყვა ამ ჯვარცმაზე და ამ სიკვდილზე თუ გინ ყოფილიყო პანდემიის შემთხვევა და გარდაცვლილიყო ხო ის მზად იყო რომ ეკლესიისთვის ამ ძიმე დროს ზურგი არ მიექცია რადგან ამისთვის ეწირებოდნენ ჩვენი წინაპრები დავითსა და კონსტანტინეს არ აქვთ მთავარ დიდ მოწამეებს რომელიც მოწამეთაში უხრწნელად განისვენებენ ესე უთხრა ჯალათმა რომ იცით რა გამოდით და თქვით რომ თქვენ სარწმუნოებას ჩვენ პატივს ვცემთ არ აღიაროთ არ შეირაცხოთ ჩვენს მორწმუნეობას უბრალოდ თქვით რომ პატივცემ და მე წადით და თქვენს კელიაში იქნება თუ თქვენს ტაძარში ღმერთი როგორც გინდათ ისე ადიდეთ და აი ზუსტად სიტყვით არ უარყვეს და ამისთვის გახდნენ ამხელა მოწამეები ესე იყო კეთევან დედოფალი ესე იყო ჩვენი დიდი წმინდანები და აი პანდემიის დრო არის ერთ-ერთი უდიდესი გამოცდა საქართველოსი რომელმაც პირნათლად უწმინდესი სიბრძნით და ლოცვა-კურთხევით ეს გამოცდა ჩააბარა საქართველომ ძალიან დიდი თავმდაბლობით და დიდი ქრისტესადმი მკერდზე მიყრდნობით. გაგახაროთ ღმერთმა. მე ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ მიდის და მინდა დაუბრუნდე 2 აგვისტოს ილიაობის დღესასწაულს თქვენს ტაძარს ბორჯომში ჩვენ გქონდა ბედნიერება რომ ბოლოს აი ამ მიმდინარე წლის 2 აგვისტოს ილიაობის დღესასწაულის სწორედაც თქვენთან გვეზეიმათ და მინდა გულწრფელად გითხრათ რომ აღფრთოვანებული დავრჩი რომ არათუ ტაძარი იყოს სავსე ხალხით და არათუ ტაძრის ეზო რომელიც ღობით არის შემოფარგლული არამედ მიმდებარე კორპუსების ეზოებიც კი სავსე იყო ხალხით იყო სავსე და ჩვენ ცოტა მოგვიანებით მოგვიწია თბილისიდან ჩამოსვლა და ტაძრის
თეატრის ეზოშიც კი ვერ შემოვედით, იმდენი ხალხი იყო და გარეთ ვიდექით და გარედან უსმენდით აი ამ ლოცვას და აი ამ დგომით და აი ამ ილიაობის აღნიშვნის ფორმით კიდევ ერთხელ ვიგრძენი ის, რომ ჩვენ მართლაც ბევრნი ვართ, ჩვენ მართლაც უფლის მოყვარე ერი ვართ და ჩვენ მართლაც ის ხალხი ვართ, რომელსაც ვერც ერთი ტაძარი ვერ დაგვიტევს და მთავარია ჩვენ დავიტიოთ უფალი ჩვენი. ჩვენ გვინდა რომ საუბრის დასასრულს რამოდენიმე სიტყვით თქვენს ტაძარზე გაამახვილოთ ყურადღება და იმ მრევლზე გაამახვილოთ ყურადღება, რომელიც მართლაც ძვირფასები და საყვარლები არიან. თქვენის ნებართვით ჩვენი მრევლი ღმერთმა დალოცოს და მე ამ მადლობა ამ შემკობისთვის და მე ამ დროს ცოტა სხვა რამისთვის გამოვიდი. ბრძანეთ. ჩვენს ცხოვრებაში ქართველი კაცის ცხოვრება ოდითგანვე იყო გამორჩეული თავისუფლებით და დღეს ეს თავისუფლება ცოტა სხვაგვარად ესმის როგორც ახალგაზრდებს, ასევე შვახნის ადამიანებს და რა არის თავისუფლება. თავისუფალი ხდება ადამიანი, როდესაც სხვადასხვა მიმართულებით ვნებებს განეშორება. ეს არის მაგალითად ამპარტავნება, შური, განკითხვა, მკვლელობა, ნარკომანია, მრუშობა, შეპყრობილი ლოთობის სენით, შეპყრობილი კლუბების და გასართობი ცენტრების სენით, როდესაც აი ამას დათრგუნავს, ამ ვნებას ადამიანი სრულად ხდება თავისუფალი და სწორედ ამ დროს იწყება ადამიანში იმ ნიჭების და ტალანტების გამომჟღავნება, რომელიც ღმერთმა მირონცხების დროს მისცა ადამიანს. სხვა შემთხვევაში ადამიანი არის მონა და რისი მონა? წუთისოფლის ცხოვრების მონა და დღეს აი ამ მონობას და რასაც უნდა ადამიანი რომ იმას აკეთებს, ამას უძახიან თავისუფლებას. ეს არ არის თავისუფლება. ამ დროს ხარ ეშმაკის კლანჭებში და ხარ წუთისოფლის მონა. თავისუფლება არის ჩემო საყვარელო მომავალო თაობა, მინდა განსაკუთრებით მოგმართო. თავისუფლება არის დათმენა ამ ვნებების, რაც ჩამოთვალე და მეორე დღეს დილით რომ ადგები, შენ იგრძნობ რომ შენ რაღაც ნიჭი გაქვს, რომელი ნიჭითაც შენ საზოგადოებას, სკოლას, უმაღლეს სასწავლებელს, შენ სამეზობლოს, შენ სანათესაოს, შენ საახლობლოს გაახარებ და შენ ქვეყანას რაღაც ღირსეულს დაუტოვებ. გამორიცხულია წინა დღეს, 2 დღით ადრე, 10 დღით ადრე შენ იცხოვრო უღმერთოდ, იცხოვრო ცოდვებში და გათენდეს დილა, შენ მიდიოდე თუ გით კონფერენციაზე, თუ გით შენი საკურსო თემის დასაცავად, თუ გით მომავალი საქმის ან ბიზნესის ასაყვავებლად და შენ გამოამჟღავნო ნიჭი, შენ გამოამჟღავნო ტალანტი. ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ ცოდვა ბოჭავს ადამიანს და ვერ ხდის ის აი ამ ნიჭების აღსრულებას. ამიტომ თავისუფლება რომ იგრძნოს სრულად უნდა იყო ქრისტეს ცნებების აღსრულებელი, უნდა იყო მაზიარებელი, უნდა იყო თავმდაბალი, აღსარებელი, საკუთარი თავი უნდა უარყო, უნდა გიყვარდეს ერთობა და სიყვარული. ერთხელ მოვედით ამ ქვეყნად, ჩვენ ერთხელ მოვედით და ერთი რამის წაღება შეგვიძლია ყველაზე დიდი ამ ქვეყნიდან, ეს არის მადლი, რომელიც არის სიყვარული, ზრუნველობით გამოწვეული და მეორე არის ცოდვა და ბოროტება. ადამიანს ყველაზე დიდი უფალმა რაც მისცა, ეს არის თავისუფალი ნება და ადამიანი ირჩევს და აი ჩვენ ვიყოთ ის საზოგადოება, რომელიც ღვთის საზოგადოებას პატრიარქის წინამძღოლობით ავირჩევთ იმ მადლს, რომელიც არის საზეპურო, რომელიც არის გადამჩენელი და ამ დედამიწიდან დაიწყება ჩვენი ცხოვრების წესი ისე, რომ ჩვენ შევუერთდეთ ზეციურ ღირსეულ საქართველოს, როცა უფალი ინებებს ჩვენი ამ წუთისოფლიდან, სადაც ჩვენ სტუმრები ვართ, სადაც ჩვენ მდგმურადა ვართ. ერთი დიდი სიზმარია წუთისოფელი. აი ეს სიზმარი რო დასრულდება, შევუერთდეთ იმ ზეციურ საქართველოს, რომელსაც წინ მიუძღვის ჩვენი დიდი წინაპრები. გაგახაროთ ღმერთმა, მე მხოლოდ იმას დავამატებ, რომ ეს არის სატელევიზიო გადაცემა წუთისოფელი და თქვენ უსვენდით კეთილმსახურ მოძღვარს დეკანოს იოანე ხეცურიანს, რომელიც დიდ ღვაწლშია, დიდ ესეთი შემართებაშია და აი ამ სიყვარულით ავსებს ჩვენ სტუდიას და თავის სამრევლოს. ღმერთმა გაგახაროთ.